დღეს ახალი სტილი 16 ოქტომბერს წმინდა მართლმადიდებელი 60 ქულ ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მღვდელმოწამე დიონისე არეოპაგელს, ათენელ ეპისკოპოს, რუსტიკე ხუც და ელეთერ დიაკონს, ღირს იოანე ქოზიფილს, კესარიელ ეპისკოპოს, ნედარ ისიხიოს ქორებელს. ღირსი იოანე ქოზიფელი ზემო ეგვიპტის ქალაქ თებეში დაიბადა და სიჭაბუკეშივე პაპასთან ერთად უდაბნოში გავიდა სამოღვაწეოდ. როცა იოანეს წმინდა ცხოვრების ამბავი შეიტყვეს, იგი კესარიის ეპისკოპოსად დაადგინეს. იოანე ბრძნულად განაგებდა სამწყსოს. უფალმა წმინდა მღვდელმთავარი წინასწარ ჯვრედისა და სასწაულთმოქმედების ნიჭით დააჯილდოვა. მან მთელი ცხოვრება უბრალო ბერივით გაატარა. წმინდა მღვდელმთავარს ბრძოლა უხდებოდა იმ დროს გავრცელებული ნესტორის ერესის წინააღმდეგ. იგი დაუცხრომელად იღწოდა მართლმადიდებლობის განსამტკიცებლად. ერთი ცნობით იოანეს 526 წლამდე ეპყრა მღვდელმთავრის კათედრა, სხვა ცნობით კი 587-586 წლებში. მთელი ცხოვრება განმარტოებას ესწრაფოდა წმინდა მამა. სიცოცხლის მიმწუხრზე მან მაინც დატოვა თავისი კათედრა, ქოზიფის უდაბნოს მიაშურა და აღსასრულამდე იქ მოღვაწეობდა. დღეს არის აგრეთვე ხსენება ნედარი ისიხიოს ქორეველისა. იგი ათონის ერთ-ერთ მონასტერში მოღვაწეობდა მეექვსე საუკუნეში. თავდაპირველად ის ძალიან გულგრილი გახლდათ. მძიმე ავადმყოფობის შემდეგ წმინდანი გარდაიცვალა, მაგრამ ღვთის საგვირველი განგებულებით ერთ საათში გაცოცხლდა. ამის შემდეგ ნეტარი თავის სენაკში ჩაიგედა და 12 წელი სრულ მარტოობაში გაატარა. იკვებებოდა მხოლოდ პურითა და წყლით. გამუდმებით ლოცულობდა და ცრემლებით ევედრებოდა უფალს ცოდვათა მიტევებას. აღსასრულის წინ წმინდა მოსაგრემ შემოგრებულ ბერებს შენდობას თხოვა და დაარიგა, რომ თუ ყოველთვის ეხსომებოდა სიკვდილი, არასოდეს შესწოდავდნენ. ნეტარი მამის საგვირველმა მდუმარებამ ათონის მთაზე მდუმარე ისიხასტების მთელს კიდს დაუდო სათავე. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. Аминь.